ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზი 22 ნოემბერს კომპოზიტორ მარიკო კვალიაშვილის შემოქმედებით საღამოს უმასპინძლებს. ორი განყოფილებისგან შემდგარი გრანდიოზული კონცერტი კი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს ეძღვნება. პირველ ნაწილში, რომელიც სახელწოდებით „ღმერთო გვიკურთხე სამშობლოა“, წარმოდგენილი საქართველოსადმი მიძღვნილი სიმღერები გაერთიანდება, ხოლო მეორე ნაწილში სახელწოდებით „გაზაფხულზე სიყვარული მოვა“ სხვა დანარჩენი. კონცერტს თეატრალიზებულ სახეს რეჟისორი ვანო ხუციშვილი მისცემს, ხოლო ღონისძიების მხატვრობა ვანო ჭელიძეს ეკუთვნის. საღამოს მასპინძელი კი ნიკოლოზ ზოლუკიძეა. კონცერტმა ფაქტიურად მოითხოვა ორი განყოფილება, ორი დიდი საუკეთესო ისეთი არჩეული მსახიობებით, მომღერლებით, 180 შემსრულებლით. 180, რა თქმა უნდა, სოლო მომღერლები არის, გულისხმობა მარტო აქ არის გუნდები, ტრიოები, კვარტეტები, დუეტები, ასევე ქორეოგრაფიული ნომრები, ასევე თეატრალური მსახიობებიც იღებენ მონაწილეობას. ისე რომ აბსოლუტურად სხვა სახე მიიღო ჩვენმა საღამომ და მე ვფიქრობ, რომ კონცერტის ყოველგვარ ფორმატს ასწდა. და არც თეატრალური, უბრალოდ თეატრალიზებული კონცერტია. თელ საღამოს ვძღვნით, რა თქმა უნდა, პატრიარქს. 22 ნოემბერს 180 ცნობილი შემსრულებელი გაერთიანდება, რომლებიც კომპოზიტორის უკვდავ სიმღერებს შეასრულებს. მათ შორის არის ირმა სოხაძე, რომელიც მარიკო კვალიაშვილის მიერ 15 წუთში დაწერილ სიმღერას ნიკოლოზ ბარათაშვილის ლექსზე შეასრულებს. მასთან ერთად იდგებიან სცენაზე ნანი ბრეგვაძე, ეკა მამალაძე, თეატრალურის კვარტეტი, ანსამბლი ალილო და სხვები. ძალიან საინტერესო ისტორია აქვს ჩემ სიმღერას. გასულ წელს იყო ბარათაშვილის იუბილე მოგეხსენებათ და დამირეკა დედა მარიკომ, რომ რამე ხომ არა გაქო ნიკოლოზ ბარათაშვილის ლექსი, სიმღერა არ მქონდა და სხვას ვერ ვიმღერებ მეთქი ხარ, ხოლო პოეტის იუბილეა. დაწერე რამე, მთხრე ვერ დავწერე ხომ, ჯეშოთაროს თავაძე ნიკოლოზ ბარათაშვილზე ვერ გავბედავ რომ დავწერო და აი თქვენ დაწერეთ. ხარო, მე ძალიან დრო მინდაო, მოკლედ არა, მაინც რომელი ლექსი მოგწონსო. მითხარი, ძალიან მიყვარს აი სასიმღეროთ როგორც გონია მეთქი, რომ რაღ რისხანებ ჩემი ბედის ვარსკვლავოს, ძალიან კარგია და არა რომ მაგის თავი ხა და დრო არ მაქვს და 15 წუთში დამირეკა, რომ არ ვიცი როგორ, მაგრამ დავწერე ახალი რომანსიო, მოდიო. გავიქეცი და აი ასე დაიბადა შესანიშნავი სიმღერა, რომელიც მე დიდი სიხარულით და სიამოვნებით შევასრულებ ამ საღამოს. ვასრულებ სიმღერას ჰარალეს, რომელიც სულ რაღაც ერთი თვის წინ შეიქმნა. და ვიტყვი იმას, ქალბატონ მარიკოსთან ურთიერთობა და მისი სიმღერის შესრულება როგორ ხდება, ეს არის ძალიან დიდი სიამოვნება, იმიტომ რომ პირველ რიგში განიჭებს თავისუფლებას და გაძლევს საშუალებას, რომ შენ შეიძლება ის მუსიკა შენთან ერთად შეიქმნას და არა რაღაც სიმღერა დაწეროს და მე შენ შეასრულოს. ქალბატონ მარიკოს კონცერტზე ჩვენ ვასრულებთ ძალიან კარგ სიმღერას, ჩემი პირიმზე ასე ქვია ამ სიმღერას და ძალიან გვიყვარს. ასე ვთქვათ, დიდი ხანია ამ სიმღერას მუსმენთ და ამ სიმღერას ასრულებდნენ ჩვენ მეგობრები და საერთოდ არც კი წარმოგვედგინა თუ ამ სიმღერას შემოგვთავაზებდა ქალბატონ მარიკო და ძალიან გაგვიხარდა, რომ გითხრა. შეგახსენებთ, რომ 22 ნოემბერს თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში კომპოზიტორ მარიკო კვალიაშვილის შემოქმედებითი საღამო გამართება.